მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, მე გახლავართ კომპანია HD Forex-ის ანალიტიკოსი დავით ბოტკოველი და წარმოგიდგენ წყვილებზე მიმდინარე მდგომარეობას. პირველ რიგში დავიწყოთ ევრო-დოლარის წყვილით. Როგორც ხედავთ, მიმდინარე კვირას ერთგვარად გაფართოვდა ჩვენი მოძრაობის დიაპაზონი, დღეს წყვილმა მიაღწია კვლავ ძლიერ წინაღობის ხაზს. ეს არის 1.1060 ნიშნული, თუმცა გარკვევა რა თქმა უნდა ვერ დაფიქსირდა და კვლავ წყვილი წამოვიდა ქვევით, ანუ შეიძლება ითქვას, რომ ერთგვარად მოხდა ასკლეტა. კვლავ ამ ეტაპისთვის ველოდებით, რომ წყვილი ქვევით წამოვა, ანუ განვითარდება დაღმავალი ტრენდი და შესაბამისად პირველად მხარდაჭერის ზონის სახით ელის როგორც გრძელვადიანი ტრენდის ხაზი, იგივე არხის ქვედა საზღვარი, ასევე რა თქმა უნდა ელის ეს დაღმავალი პატარა არხის ქვედა საზღვარი უკვე. რა თქმა უნდა, თუ ბაზარმა მოახერხა და 1.1060 ნიშნულის ზევით დაფიქსირდა, აქ უკვე ჩვენ ველით რომ განვითარდება აღმავალი მოძრაობა. რაც შეეხება ავსტრალიურ დოლარს, აქ ძალიან საინტერესო ვითარებაა იმ კუთხით, რომ წყვილმა კვლავ მიაღწია, ფაქტიურად დღეს უკვე კვლავ მიაღწია ძლიერ წინაღობას, ანუ 0.72-50 ნიშნულს და ისევ აისხლიტა. შესაბამისად, დაფიქსირდა ერთგვარად სამმაგი მწვერვალი და ველით რომ იგი განავითარებს დაღმავალ სვლას, პირველი ესეთი ძლიერი მხარდაჭერის ზონა მას ელოდება და აღმავალი ესე ვთქვათ არხის ქვედა საზღვრის სახით, რა თქმა უნდა, მისი გადალახვის შემთხვევაში უკვე ველით რომ განვითარდება დაღმავალი ძლიერი მოძრაობა და პირველი ძლიერი მხარდაჭერის ზონა უკვე ფიქსირდება 0.79 ნიშნულთან. Ფუნტ სტერლინგი დოლართან მიმართებაში. აქ წყვილი ერთგვარად გადავიდა საკორექციო მოძრაობაში, დღეს ასევე გაფართოვდა საკორექციო სვლის დიაპაზონი, ასევე გაფართოვდა ძირითადი მოძრაობის დიაპაზონიც, შესაბამისად, აქ ჯერჯერობით არის დაღმავალი ტრენდი, ვიმყოფებით უბრალოდ საკორექციო მოძრაობაში, როგორც ხედავთ, წყვილმა ვერ გაარღვია ფიბონაჩით ბოლო დაღმავალი სვლის ფიბონაჩით 23.6%, ეს იგივე არის, რაც 1.4 ნიშნული და ვავითარებ დაღმავალ სვლას. შესაბამისად, აქედან გამომდინარე, ამ სურათიდან გამომდინარე, ველით რომ იგი კვლავ მიაღწევს 1.38-80 ნიშნულს, რომელიც წარმოადგენს აი ამ ბოლო მინიმალურ წერტილს. რაც შეეხება დოლარი შვეიცარიული ფრანკი, ერთგვარად აქ გადავიდა მოძრაობა თვითონ დაღმავალ არხში, მოსალოდნელი არის, რომ კვლავ გაგრძელდეს ესეთი ფლეტური მდგომარეობა, ფაქტიურად ფლეტი მიმდინარეობს 0.99 ნიშნულთან და შესაძლებელი არის, რომ აქ მოხდეს როგორც არხის ზედა საზღვრის გარღვევა და აღმავალი სვლის განვითარება 1 ნიშნულთან, ანუ პარიტეტამდე, ისევე მოხდეს დაღმავალი სვლის განვითარება და უკვე სვლა სავარაუდოდ ალბათ 0.98 ნიშნულამდე, რომელიც წარმოადგენს ასევე ბოლო აღმავალი სვლის ფიბონაჩით 61.8%. ფაქტიურად ჩვენ ორმაგი მოძრაობები გვაქვს და ამ ეტაპზე ყურადღება უნდა მივაქციოთ, რა თქმა უნდა 0.99 ნიშნულს და შესაძლებელია აქ უკვე დავიჭიროთ ძალიან კარგი მოძრაობები. დოლარი კანადური დოლარის წყვილი. როგორც წინა დღეებში ვთქვით, ვითარდებოდა ფლეტურად მოძრაობა, დაფიქსირდა გრაფიკული მოდელი ABC და შემდეგ წყვილმა განავითარა ძლიერი დაღმავალი ტრენდი. ამ ეტაპისთვის გრძელვადიანი ტრენდის ხაზი, ეს წითელი ტრენდის ხაზი უკვე გადალახულია და ველით შემდეგ სვლას, რა თქმა უნდა, წინაღობასთან უბოდიშით მხარდაჭერის ზონასთან 1.34-57 ნიშნულთან. შესაბამისად, თუ ბაზარმა ამ ნიშნულიდან მოახერხა ასკლეტა, უკვე წინაღობის სახით გვევლინება აი ეს მსხვილი წითელი ტრენდის ხაზი, ველით მოძრაობას ამ ტრენდის ხაზამდე და აქ უკვე დავუკვირდებით როგორ განვითარდება მოვლენები. ანუ ფაქტიურად ჩვენ აქ გვექნება სავარაუდოდ უკვე დაღმავლობის სიგნალი, თუმცა თუ ბაზარი კვლავ შევიდა ამ ტრენდის ხაზის ზევით, რა თქმა უნდა, უკვე გვექნება აღმავალი ტრენდის სიგნალი. იმ შემთხვევაში თუ ბაზარმა გადალახა
ეს ჩვენი მხარდაჭერის ზონა 1.34 ნიშნული, შემდეგი მხარდაჭერის ზონა მას უკვე აქვს დაახლოებით 1.31, 1.32 ნიშნულთან. ანუ დაახლოებით აი ამ ლურჯ ტრენდის ხაზთან. ყველას გისურვებ წარმატებულ ვაჭრობას, ნახვამდის, გვალობთ ყურადღებისთვის.